Omis nakualevze mogzauroba aghdanidan itsxeba. Ak randomime twis tsin omi iqo. Omi dasrulda, tumtsa garshemo qvelaperi mitsastan aris gastorebuli. Gegoneba rom bomdamshenebidan jer kidev gushin isrodnen. Gadaadgileba isev shesqutulia, vits omis shemdeg dabrunebul territoriaze shedis samartaldamtsolebis kolonatsiebs. 90-იანებში აქ აზერბაიჯანელები დასახლებული სოფლები იყო. კონტროლის დაკარგვის შემდეგ კი სეპარატისტები ამ ტერიტორიას მხოლოდ სამხედრო მიზნებისთვის იყენებდნენ. ბოლო 28 წელია აქ მხოლოდ ჯარისკაცები ცხოვრობენ და მშვიდობიან მოქალაქეებს. ფეხიც კი არ დაუდგამთ. Აღდამის პროვინციაში ბნელდება, ეს არის სიგნალი იმისა, რომ ტერიტორია სასწრაფოდ უნდა დავტოვოთ. მიზეზი მარტივია. აზერბაიჯანელ სამართალდამცველებს ადგილი ბოლომდე ათვისებული არ აქვს და ეს ნიშნავს იმას, რომ ცუდი ხილვადობის გამო შესაძლებელია დანაღმული ტერიტორია ვერ შევამჩნიოთ. აღდაგანის მეჩეთი სეპარატისტებმა 30 წლის წინ იარაღის საწყობად გადააკეთეს. აქ სალოცავად ამის შემდეგ აღარავინ შესულა. Კულტურის ცენტრის საქონლის სადგომად აქციეს და ასე დაუკარგეს ფუნქცია ქალაქს, სადაც ერთ დროს ცხოვრება ჩქეფდა. 75 წლის ნური ომის მემატიანეა. მის თვალწინ კინოფილმის კადრებივით ჩაიარა მთელმა 28 წელმა. სიკვდილს თვალებში 4 ჯერ ჩახედა, თუმცა მაინც არ წავიდა. დარჩა იქ, სადაც ლამის ყოველ დილი ტყუების ხმა აღვიძებდა. 4 ჯერ ჩავხედე სიკვდილს თვალებში, 2 ჯერ დამატოვებინე სახლი, ყოველდღე ვლოცულობდი, რომ ჩემს ოჯახს არაფერი მოსწოდა, მაგრამ არ მეშინოდა, რადგან ვიცოდი, რომ ერთხელაც დავბრუნდებოდი. ასეც მოხდა, თუმცა 28 წელია ომი რამდენჯერმე გამოვიარე. ბოლოს 28 სექტემბერს, მაშინ როდესაც მთელი ოჯახი სახლში ვიყავით, ბომბდამშენმა ჩემს სახლში ნაღმი ჩამოაგდო. არავინ დაშავებულა, მაშინაც კი ვამბობდი, რომ თუ საჭირო გახდებოდა, სიცოცხლეს დავთმობდი. Ამ სოფლებს ომის აჩრდილი დასდევს. 28 წლის წინ საკუთარი სახლებიდან გაძევებული აზერბაიჯანელების პირადი ნივთები ისევ მიმოფანტულია. სახლების სეპარატისტების მხარდამჭერი სამხედროების ყაზარმებად აქციეს. აქ ჯერ არ დაბრუნებულა ხალხი, ვინც ამ ოთახებიდან 28 წლის წინ გააძევეს. Მთიანი ყარაბაღის 7 პროვინციის საჰაერო სისტემას ეს სარადარო დანადგარი აკონტროლებდა. მიუხედავად იმისა, რომ აქ უკვე სომეხი ჯარისკაცები არ იმყოფებიან, ეს დანადგარი ისევ მუშამ მდგომარეობაშია. რადარი ომის პერიოდში აკონტროლებდა ყველაფერს, რაც ყარაბაღის ცაზე დაფრინავდა. ტერიტორია სომეხმა ჯარისკაცებმა მიუვალი გახადეს. არ ჩამოასახლეს არავინ. უდიდესი პროვინცია კი მხოლოდ საომარი პოზიციებისთვის გაამაგრეს. აღდაგამის ეს ნაწილი ომის კვალს ყველაზე მკაფიოდ ინახავს. აქ კონფლიქტის დროს ყველაზე დიდი შეტაკება მოხდა, სადაც ორივე მხარემ ჯარისკაცების ყველაზე დიდი რაოდენობა დაკარგა. მილიონზე მეტი მოსახლეობა განდევნეს აზერბაიჯანის მოსახლეობა ამ ტერიტორიაზე. ყველაზე დიდი მოსახლეობა აღდამის რაიონიდან იყო. და ხედავთ, ნაქალაქები არის დატოვებული, მაგრამ ცხოვრება არ არის 30 წლის მანძილზე. მოგზაურობა ყარაბაღში გუბათლის პროვინციით სრულდება. ამ ადგილს სხვა ტერიტორიებისგან ის განასხვავებს, რომ ომის ბოლო წუთამდე აქ ეთნიკურად სომეხი მოსახლეობა ცხოვრობდა, რომელსაც საკუთარი სახლების დატოვება რამდენიმე თვის წინ მოუწიათ. სოფელი გუბათლო, ეს არის ადგილი, სადაც ომის ბოლო დღემდე სირიელი სომხები ცხოვრობდნენ. სახლების დატოვება მათ 2020 წლის 10 ნოემბერს მოუწიათ. ნაწილმა საკუთარი საცხოვრებელი გადაწვა, ნაწილმა კი ნივთების წაღებაც კი ვერ მოასწრო. ყარაბაღის ბოლო კონფლიქტის შემდეგ აზერბაიჯანულმა მხარემ 7 პროვინცია დაიბრუნა. 7-ვე პროვინციის კარი კი პირველად სწორედ ჩვენთვის გაიღო.